e di dare il benvenuto al nostro amatissimo poeta Gheorghe Dobšinskij. Dnes vimqopebi teti ძალიან საინტერესო წიგნის პრეზენტაციაზე მილანში, რომელიც გამართა ერთ-ერთმა ყველაზე ძველმა ქართულმა კულტურმა ასოციაციამ, რომელსაც ჰქვია La Georgia nel cuore. Ეს წიგნი არის პოეტი გიორგი ლობჟანიძის თარგმანი იტალიურ ენაზე, თარგმანი ეკუთვნის ქალბატონ ნუნუ გელაძეს და დღეს სწორედ ამისთვისაა მილანის ქართველობა შეკრებილი, რომ მოусმინოთ ავტორს, გამომცემლობას და თავად თარჯიმანს. Უკვე მესამედ მილანს გიორგი ლობჟანიძე ეწვია თავისი გასაოცარი პოეზიით. Თუმცა ამჯერად მისი იტალიაში სტუმრობა მხოლოდ მილანით არ შემოიფარგლებოდა. Ტური დედაქალაქიდან დაიწყო, ქალაქ ბარისა და ნეაპოლში გაგრძელდა და ტრიუმფით დასრულდა მილანში. Საღამოს გამომცემელი ჯულიანო ლადოლფი და პოეტის შემოქმედების იტალიურ ენაზე სულის შემდგმელი კულტურული ასოციაცია სამშობლო გულით სატარებლის პრეზიდენტი ქალბატონი ნუნუ გელაძე დაესწრო. მერანი ტივის საშუალება ჰქონდა ესაუბრა ჯულიანო ლადოლფისთან, რომელმაც საქართველოს პოეზიის სამშობლო უწოდა. Mi interessa quando è partito e come i rapporti con la Georgia, che rapporti avete? Noi siamo molto molto come casa editrice molto affezionati alla Georgia. È più di 10 anni, grazie appunto all'intermediazione della traduttrice Nunu Gelaze, noi praticamente tutti gli anni abbiamo delle pubblicazioni dei vostri autori. Si tratta di una poesia che stimo moltissimo, anche perché io stesso ho avuto occasione di venire a Tbilisi a presentare dei nostri libri. Ho trovato un popolo stupendo, un popolo che ama veramente la letteratura e una poesia molto molto ricca, molto forte, perché la Georgia in questo momento, da come sto vedendo dai testi, sta passando un momento difficile, una fase difficile dal passaggio dalla dittatura sovietica all'indipendenza, però come dice qui nelle rovine del sogno, il sogno di una grande nazione, ma soprattutto di una ricchezza morale, quale quella propria della tradizione, forse non si è avverato. Io parlo da esterno, ma lascio la parola a Gheorghe Dobšinskij e anche agli altri poeti vostri, come Dato Magrazze, che noi che conosciamo e che apprezziamo tantissimo veramente. Per me la Georgia oggi è la patria della poesia. Ცლათისაუბრა გიორგი ლობჟანიძის შემოქმედებაზე ქალბატონმა ნუნუ გელაძემ. Ამბობენ, რომ ბედნიერება არის ის, როდესაც ადამიანი მეორე ადამიანს მოყვას ანიჭებს ბედნიერებას. Მე ვარ ბედნიერი სწორედ იმითი, რომ ჩვენი დღევანდელი საღამოს პროტაგონისტს, გიორგი ლობჟანიძეს, უდიდესი ბედნიერება მივანიჭეთ. გიორგი ლობჟანიძის კრებულის სიზმრები ნანგრევებში იტალიური თარგმანის პრეზენტაცია, წარდგინება შედგა რამდენიმე ქალაქში ამ 5 დღის განმავლობაში. ამიტომ უპირველესი მადლობით მინდა მოვიხსენიო საქართველოს ელჩი წმინდა საყდართან ქეთევან ბაგრატიონ მუხრანბატონ, რომლის ინიციატივით რომში 19 ოქტომბერს შედგა გიორგის წიგნის პრეზენტაცია. ამ ღონისძიებას ესწრებოდა 20 ქვეყნის ელჩი. ესწრებოდნენ რომის ინტელექტუალები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ჩვენი ქართველი ემიგრანტები. ესწრებოდა იტალიის უპირველესი პოეტი ქალი ანტონელა ანედა. მადლობა მთელ საელჩოს და მადლობა ქალბატონი ქეთევან ბაგრატიონ მუხრანბატონის პირველ მრჩეველს სოფო ქარცივაძეს ხაზგასმით. დაბოლოოდ დაგვირგვინდა მილანით სამშობლო გულის სატარებლის ინიციატივით ეს საღამო, არაჩვეულებრივი საღამო, და მე მიხარია, რომ განსაკუთრებით დღევანდელ საღამოს
ესწრებოდნენ ახალ გაზრდები. ესე იგი, მე ვიცი, რომ გიორგი ლობჟანიძე ძალიან პოპულარულია საქართველოში, ძალიან უყვართ საქართველოში ახალგაზრდებს და თურმე მილანში ზოგიერთ დაბადებულს და მილანში მცხოვრებ ახალგაზრდებსაც უყვართ გიორგი ლობჟანიძის პოეზია და ეს ჩემთვის დიდი ბედნიერება. Ძალიან საინტერესო იყო ისევ და ისევ ჯულიანო ლადოლფისეული ღრმა ანალიზი, რომელმაც აღნიშნა სხვაობა ქართველსა და იტალიელ მკითხველს შორის. მისთვის გასაოცარი აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ საქართველოში ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს პოეზიას, იცნობენ თანამედროვე პოეტებს და კითხულობენ, რაც სამწუხაროდ არ ხდება იტალიაში. საღამოს მსვლელობისას იტალიურ და ქართულ ენებზე გაჟღერდა არაერთი ლექსი წიგნიდან სიზმრის ნანგრევებში, რომელთაგან განსაკუთრებული ემოცია დაიმსახურეს ლექსებმა „მარიო პული“, „თოვლის პაპა“ და „სადღაც ჩორჩანასთან ახლოს“. როცა დამსხვრეული ნიღბების ქვეშ რაღაც შეირხევა, რაც ოდესღაც ადამიანი იყო, დაბობვამდე. ქვემოთ კი სარდაფში ბავშვები არიან, გაუძლებს სარდაფი. სად არის მიწისქვეშეთის ანგელოზი? არის კი მიწისქვეშეთში ანგელოზი, თუ მიწისქვეშეთის ანგელოზი უკვე ეშმაკია. Tra 100-200 anni, quando si leggeranno questi versi, si capirà veramente qual è il momento che noi abbiamo vissuto. საღამოს ასევე დაესწრო სამშობლო გულით სატარებლის წევრი, მწერალი და პავის უნივერსიტეტის პროფესორი სოლომონ ნერგაძე, რომელმაც პოეტის ლექსით წაიკითხა და ღონისძიების შთაბეჭდილებებზეც ისაუბრა. დღეს მილანის და შემოგარენის ქართველები შევიგრიბეთ ერთი ძალიან მაგარი ადამიანის, მაგარი ქართველი პოეტის, ჩვენი გიორგი ლობჟანიძის წიგნის პრეზენტაციას. ეს უფრო დიდი არის, ვიდრე უბრალო პრეზენტაცია და წიგნის წარდგენა. ჩვენთან არის გიორგი და ვარ ძალიან ბედნიერები. აღფრთოვანებულები ვარ თქვა, მისამართლებელს არაფერს არ ვამბობ. დღეს არის ყველაფერი. არის ცრემლიც, არის სიხარულის ცრემლი და არის დიდი ქართული სიყვარული. საღამოს ბოლოს კი თავად კრებულის ავტორმაც, გიორგი ლობჟანიძემაც ისაუბრა ჩვენთან ინტერვიუში და ხაზი გაუსვა მსგავსი დღეების მნიშვნელობას. ემპირიული და ტრივიალური მიზეზი ის არის, რომ იტალიურად გამოიცა ჩემი წიგნი, რომელიც თარგმნა ქალბატონმა ნუნო გელაძემ, გამოიცა ჯულიანო ლადოლფის გამომცემლობაში. ეს არის საკმაოდ სოლიდური კრებული, უცხო ენაზე გაკეთებული, ვთქვათ, ერთი პოეტისათვის და გადაწყდა, რომ ამ წიგნის წარდგენა მასშტაბურად ჩატარებულიყო იტალიის რამდენიმე ქალაქში. Ну, ავირჩიეთ ის ქალაქები, ჯერ დედაქალაქი ცხადია და მერე ის ქალაქები, სადაც ქართული ემიგრაციის მეტი ნაწილი ცხოვრობს. ამჯერად შეიძლებოდა მილანში არ ჩამოსულიყავი, მაგრამ რადგანაც იტალია ჩემთვის სწორედ მილანიდან დაიწყო და წარუშლელი შთაბეჭდილებებით დაუბრუნდი ვთხოვე ორგანიზატორებს და ქალბატონ ნონოკას, რომ იქნება ბოლო, ასე ვთქვათ, დასკვნითი საღამო სწორედ მილანში გაგვემართა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქაც მოვახერხე, მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად ვთქვათ, ერთი კვირის განმავლობაში ამდენი ამხელა სივრცის გადასერვა თბილისიდან იტალიის შიდა სივრცეში და მერე უკან საქართველოში ძალიან დამღლელია, ცხადია, მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ ბედნიერად დაღლილი მივდივარ აქედან. იმ ლექსების ფონზე, რომელიც მრავალ ენაზე ითარგმნა, ავტორისთვის სასიამოვნო სიურპრიზი აღმოჩნდა იმ ლექსის გახსენება, რომელიც მან ბავშვობაში დაწერა. მე ძალიან უცნაურად მინდა დავიწყო თქვენთან დიალოგი. რეალურად ძალიან მრავალი წლის უკან გადავხდი მე ჩემი ბავშვობიდან გესაუბრებით ახლა. მარტია, ბაღში ამოსულა ნარცისი. უკვე ამოსულა ნარცისი. ახო, შეგცივდათ ქალბატონო არც ისე. მოდით მოგახურებთ მზეების მანტიას.
Расизам თქალბატონო მარტი. მარტია. ძალიან ძველი ლექსია. ძალიან ძველი ლექსია. არის ალბათ როცა მე ვიყავი მე-5 მე-6 კლასში იმ დროინდელი დაწერილი. ხო გამოქვეყნებით კიდე უფრო გვიან გამოქვეყნდა, მაგრამ ნუ ამ დროინდელი ლექსი. მე ვიყავი სკოლის მოსწავლე სადღაც მე-6 მე-7 კლასის მოსწავლე, როცა ეს ლექსი ჩემოდან მოიტანა ფურცელზე დაწერილი, არც სახელი, არც გვარი, არც ავტორი. კარგად მახსოვს თითქმის ყველა გოგომ სკოლაში ვიცოდით. ეს სადღაც ქედის რაიონის სოფელ მერიში საშუალო სკოლაში, სადაც დაახლოებით 350-400 მოსწავლე იყო. მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ გოგოების 90%-მა ეს ლექსი ზეპირად იცოდა და არავინ ავტორი. ერთგვარი ბედნიერების შეგრძნება, რომ მე ახლა ამ ლექსის ავტორს ვესაუბრები, იმიტომ რომ ბავშვობა მოვიდა ჩემთან.